თავი მე-14. ასე უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი ისრაელიანებს, გაემართონ ფი-პეხიროთისკენ და დაიბანაკონ მიგდოლსა და ზღვას შორის, ბაალ-ციფონის წინ. მის გასწვრივ ზღვასთან დაიბანაკეთ. იფიქრებს ფარაონი ისრაელიანებზე, გზაებნა თუ ამ ქვეყანაში, უდაბნო მოიმწყვდიაო. გუზგავს ასტიკებ ფარაონს და უკან დაგედევნებად. გამოჩნდება ჩემი დიდება ფარაონზე და მთელს მის ჯარზე და მიხვდებიან ეგვიპტელები, რომ უფალი ვარ. ასეც მოიქცნენ. ემცნო ეგვიპტის მეფეს, რომ გაიქცა ხალხი. შეცვალათ გუნება ფარაონს და მის მორჩილთ ამ ხალხზე და თქვეს. ეს რა ვქენით, რომ გავათავისუფლეთ ისრაელიანები ჩვენი მორჩილებისგან? შეკაზმა ფარაონმა თავისი ეტლი და იახლა თავისი ხალხი. წაიყვანა 600 ირჩეული ეტლი, ეგვიპტის ყველა ეტლი და მათი მეთაურები. გაუსასტიკა უფალმა გული ფარაონს ეგვიპტის მეფეს და დაედევნა იგი ისრაელიანებს. ხოლო ისრაელიანები მაღალი ხელის შემწეობით გადიოდნენ. უკან დაედევნა მათ ეგვიპტე და მიეწივნენ ფი-პახიროთთან, ბაალ-ციფონის გასწვრივ, ზღვის პირას დაბანაკებულ ფარაონის ეტლები, ხედრები და ჯარი. მოახლოვდა ფარაონი, გაიხედეს ისრაელიანებმა და აჰა, მოსდევს მათ მთელი ეგვიპტე. ძლიერ შეშინდათ და შებღავლეს უფალს. უთხრეს მოსეს: განა ეგვიპტეში ვერ დავიმარხებოდით უდაბნოში, რომ მოგვიყვანე სასიკვდილოდ? ეს რა გვიყავი? რატომ გამოგვიყვანე ეგვიპტიდან? განა ამას არ გეუბნებოდით ეგვიპტეში? დაგვანებე თავი და დავემორჩილებით ეგვიპტელებს, რადგან უდაბნოში სიკვდილს ეგვიპტის მორჩილებაში ყოფნა გურჩევნია. უთხრა მოსემ ხალხს: ნუ გეშინიათ, ტკიცეთ იდექით და დაინახავთ, რომ მალე შეგეძევათ უფალი. დღეს ხედავთ ეგვიპტელებს, მაგრამ ამიერიდან აღარასოდეს იხილავთ. უფალი იბრძოლებს თქვენთვის, თქვენ მშვიდად იყავით. უთხრა უფალმა მოსეს: რას შემობღავით? უთხარი დაიძრან ისრაელიანებს: შენ კი კვერთხი აღმართე და ზღვას დააღირე. შუაზე გაიპობა იგი და მშრალად შევლენ ისრაელიანები შუა გულ ზღვაში. ხოლო მე გულს გავუსასტიკებ ეგვიპტელებს და დაგედევნებიან. მაშინ გამოჩნდება ჩემი დიდება ფარაონზე, მთელს მის ჯარზე, მის ეტლებზე და მხედრებზე. მიხვდება ეგვიპტე, რომ უფალი ვარ, როცა გამოვაჩენ ჩემს დიდებას ფარაონზე, მის ეტლებზე და მხედრებზე. დაიძრა ისრაელის ბანაკის წინ მავალი ღვთისანგელოზი და უკან გაყვა მათ. დაიძრა ღრუბლისვეტი და უკან შეუდგა მათ. ჩადგა ეგვიპტელთა და ისრაელის ბანაკებს შორის. იყო ღრუბლად და წყვდიადად ეგვიპტელთათვის. ისრაელს კი ღამეს უნათებდა. მთელი ღამის მანძილზე არ მიახლოებიან ერთმანეთს. დააღირა ხელი ზღვას მოსემ და მთელი ღამე მიდენიდა უფალი ზღვას აღმოსავლეთის ძლიერი ქარით. ხმელეთა დაქცია ზღვა და გაიპო წყალი. მშრალად შევიდნენ ისრაელიანები შუა გულ ზღვაში. წყალი კედლად ედგათ მარჯვნივ და მარცხნივ. დაედევნენ ეგვიპტელები. შეყვნენ შუა გულ ზღვაში ფარაონის ცხენები, მისი ეტლები და მხედრები. დახედა დილის სახმელავზე უფალმა ცეცხლისა და ღრუბლის სვეტიდან ეგვიპტელთა ბანაკს და არ იმდარია ეგვიპტელთა ბანაკი. დააძრო ბორბლები მათ ეტლებს და გაუძნელა სვლა. თქვეს ეგვიპტელებმა: გავერიდოთ ისრაელს, რადგან მისი გულისთვის ებრძვის უფალი ეგვიპტელებს. უთხრა უფალმა მოსეს: დააღირე ზღვას ხელი და მიიქცევა წყალი ეგვიპტელებისკენ, მათი ეტლებისა და მხედრობისკენ. დააღირა ხელი ზღვას მოსემ და განთი ადამდე მიიქცა ზღვა თავის ადგილას. უკან მიბრუნებული ეგვიპტელები მიაწყდნენ ზღვას და ჩაყარა ისინი უფალმა შუა გულ ზღვაში. მიიქცა წყალი და დაფარა ეტლები, ხედრები და ფარაონის მთელი ლაშქარი ზღვაში, რომ შეხვნენ მათ. ერთიც არ გადარჩენილა, ხოლო ისრაელიანები მშრალად გადიოდნენ შუა გულ ზღვაში. წყალი კედლად ედგათ მარჯვნივ და მარცხნივ. იხსნა უფალმა იმ დღეს ისრაელი ეგვიპტელთაგან და იხილა ისრაელმა დახოცილი ეგვიპტელების ზღვის ნაპირზე. იხილა ისრაელმა მაგარი ხელი, რომელიც აღმართა უფალმა ეგვიპტელებზე. შეშინდა ხალხს უფლისა და ირწმუნეს უფალი და მისი მორჩილი მოსე.